განსაკუთრებული მაჩვენებელი. გაზრდილი iPhone 17, iPhone 18, iPhone 19, iPhone 20 მიყიდე? აი შვილო, რა პრობლემაა? წამო ზუმერში. ძალიან მაღალი აი მე უთხრა თუ არ უთხრა, რა უნდა უთხრას ეხა 16.9% ეკონომიკური ზრდისა, ეს გამოჩნდა რეგიონის ერთ-ერთი სამაგალითო მსოფლიო მასშტაბით. მიუღო ვეტყვი. გავბედაო. რაც უნდა რომ 2020 წამყვანმა ჯერ ამ კვეთში სტალინ ჯორჯიას როლი. გამოცემის შეფასებით სტალინ ჯორჯიას მამა ერთი ტკბილი მიყიდე, პატარა ნანციც საკმარისია აქ, ხო? სტალინ ჯორჯია. ქვი? მათ შორის იყო 50,000 ტურისტი. ეხლა რო გესური და გაგაგდებ მან მკვდარი გოჭივით. ეს არის პირდაპირი ინვესტიცია სასტუმროებში. 4 წლის წინ მე რომ 2 ლარი მოგეცი, სად წავიდა მაგდენი ფული? დასაფრებულნი. ამ მეორე მსოფლიო ომის დროს ეგრე უნდა ვყაროთ ოჯახში ფულები? ჰა? ისაა, რომ საქართველო დღეს მსოფლიო მედიის აი გესური და გაგაგდებ. არ მომკლა და რასაც გინდა იმას მოგცემ. წამომცდა, წამომცდა. ხო შეიძლება ეგეთი რაღაცაც მოხდეს ცხოვრებაში, მამა. მაგ წამოცდენას ეხა აი რა მოყვება. რომელიც ნამდვილად ჩვენთან ერთად.